მოგესალმებით, ძვირფას ტელემაყურებლებო, თქვენ წინაშეა საზოგადოებრივ ანალიტიკური გადაცემა ერთობიდან ერთ სულამებამდე. მე მის წამყვანი და ავტორი მიხეილ ანდღულაძე გახლავართ. მინდა ყველას დიდი სიყვარულით და პატივისცემით მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, მრავალი სიკეთე და მრავალი სიხარული გისურვოთ. და რაც მთავარია, ჩვენი ქვეყნის გაერთიანება და გამთლიანება დაგვდოს ბედიღბლად ღმერთმა. და მომავალი წლის ყოველი ასე ვთქვათ დღე იყოს მიახლოება ამ ჩვენი სანოკვარი ოცნებისა. ჩვენი ქვეყნის ერის გაერთიანებისა, ერთმანეთთან სიამტკივილობით ცხოვრებისა და მრავალი კარგი და წარმატებული საქმეების კეთებისა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი გადაცემების ესე ვთქვათ რუბრიკათა ციკლში შემოვიდა ახალი რუბრიკა, აკადემიური თვალსაჩინო, რომელიც უმთავრესად კოლხეთის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიის წევრების და აკადემიკოსების ცხოვრებას და საქმიანობას ასახავს და საზოგადოებას წარუჩენს, წარმოუჩენს იმ ადამიანთა ღვაწს და ნაფიქრალს, რომელიც ამ აკადემიის წევრობის ღირსნი გახდნენ. და მე დიდი პატივისცემით და დიდი ესე ვთქვათ ჩემი კარგი დამოკიდებულებით მინდა წარმოგიდგინოთ უახლესად პატივსაცემი და პატივდებული ადამიანი, რომელიც ჩვენი კოლხეთის საერო სამეცნიერო აკადემიის აკადემიკოსია, კომპოზიტორი, მუსიკალურ ვოკალური სტუდიის იმედის ხელმძღვანელი ბატონი ნიკოლოზ თითირაშვილი. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ. მოგესალმებით. თქვენ პირველად არ ახართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ძალიან გვანებივით თქვენი შემოქმედებით და თქვენი წარმოდგენილი კანდიდატებით, რომელსაც თქვენ შრომას და თქვენ ენერგიას ახმართ და მე კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ ჩემი პატივისცემა და კეთილგანწყობა, რომ დაგვრთეთ აი ეს თქვენი დამოკიდებულებით კიდევ ერთი სიამოვნება მოგვანიჭეთ დღევანდელი დღით. როგორც მოგეხსენებათ, თქვენ საქმის კურსში ხართ, ჩვენი აკადემია, კოლხეთის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემია, განაპირობებს აი ზუსტად ასეთი შემოქმედი ადამიანების ღვაწლმოსილების წარმოჩენას და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი, როგორც მარგალიტები ერთ მძივად უნდა აიკინძოს და ჩვენ ქვეყანას და ჩვენი ერის განვითარებას მოხმარდეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს რუბრიკას აკადემიური თვალსაწიერი ბატონი ვაჟა ეგრისელის ინიციატივით დაინერგა ჩვენს გადაცემათა ციკლში და ერთგვარი ტრადიციული რაღაც სვლაგეზი ჩამოყალიბდა ყველა ამ პერსონის, ვინც ამ გადაცემაში მონაწილეობას მიიღებს, დაიწყოს თავისი ცხოვრებისეული გზაკვალის პატარა ეს მოთხრობით ჩვენ გადაცემაში მონაწილეობა. და ამიტომ გთხოვთ იქნებ თქვენ შესახებ ორი-ორი სიტყვა გითხრათ, რა გზაკვალი გაიარა ბატონმა ნიკოლოზ თითირაშვილმა. კი ბატონო, მოგესალმებით ბატონო მიხეილ. მიესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და მომეცა კიდევ ერთხელ საშუალება, რომ შევხვდე თქვენს მაყურებელს. მე დავიწყებდი უკვე ასე 45 წელია, რაც მე ამ საქმეს ვემსახურები. ამ პერიოდში ძალიან ბევრი ბავშვი გავზარდე. ეს იყო როგორც ინკლუზივი ბავშვები, ასევე ჩეულებრივი. ძალიან დიდი ბოდიში რომ ჩაგერთვებით, მაგრამ აი საიდან წარმოიშვა ეს იდეა, რომ თქვენ უნდა დაიწყოთ ბავშვებთან ურთიერთობა? ეცეთ პირველი ნაბიჯები მე გათავდი. ჯერ რატომ დაიწყო ნიკოლოზმა, პატარა ნიკოლოზმა მუსიკისკენ სწრაფვა? ეცეთ როდესაც მუსიკალურ სკოლაში მიმიყვანეს, მე აი აქედან დავიწყებ. რატომ ყოველ ჩვენ დროს ცოტა ისეთი სირთულეები იყო, მუსიკოსი თუ იყავი, მაინც კომუნისტების პერიოდში და ერთი პერიოდი თავსვანებდი, მაგრამ იმდენად კარგი მუსიკალური განათლება მქონდა მე თვითონ და მონაცემები, რომ ჩემმა დირექტორმა მუსიკალურიდან მოვიდა და ჩემს ოჯახის წევრებს უთხრა, მან მუსიკა უნდა ისწავლოს, იმიტომ რომ მომავალი ძალიან დიდი ექნება. და მართლაც ყველანაირად ხელი შემიწყეს, უკვე შემდეგ მუსიკალური სკოლიდან ჩავაბარე ტექნიკუმში, შემდეგ კონსერვატორიაში და ესე დაიწყო ჩემი ეტაპობრივი გზა და ნახე, რომ მუსიკა ჩემთვის ბევრს ნიშნავდა და ბევრ შედეგს მისცემდა იმ მომავალ თაობას, რომლითაც მე შემეცვლო ისინი აღმესარდა. და პირველი თაობა, რომელთანაც დავიწყე მოღვაწეობა, ეს გახლდათ
პატარა სოფიკო მასხულია, აი ესე ვიტყოდი, გოგონა, რომელიც მე ენსის წევრი იყო თვითონ და იქიდან მოყოლებული მოვდივართ. პირველი თაობა იყო ასევე ჩემი მეუღლე, ჩემი მოსავლე იყო ბატონო მიხეილ. ჩემი მეუღლე მღერო და თემურ თათარაშვილთან ერთად. თემურით ჩემხელში, თემურმა ჩემხელში გაიარა. ძალიან ბევრი მუსიკოსი აქვს არტეთ. აი ძალიან ბევრი მართლაც შემიძლია თამამად თქვა. ყავდა ძალიან კარგი კვარტეტები. პირველი ნაბიჯები გადავდგი უნივერსიტეტის შენობაში, სადაც მაშინ სიმფონ ჯაზი იყო ასეთი გაკეთდა. იყვნენ ხელმძღვანელები ენდრი ლოლაშვილი და ნუგზარ ედილაშვილი. ორივე, ნუგზარი ამჟამად ცოცხალი აღარ არის, მაგრამ ენდრის კი შევხვდი ოპერაში შემთხვევითა, ნუ ეს ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა შეხვედრისას. და ამის მერე უკვე მომიწია ყოფნა პროფტე განათლების კულტურის სასახლეში და იქ შევქმენი ანსამბლი და იყო ასეთი კომუნისტების დროს ანსამბლი დიელო, რომლის ხელმძღვანელი იყო სოსო ებრალიძე. სოსო ებრალიძე თვითონ დიდუბეში მუშაობდა კულტურის სახლის დირექტორად და მთხოვა, რომ ანაზღაურებასაც უფრო მეც მოგცემ, თუ შეიძლება რომ ჩვენთან შექმნათ ეს და მაუტყავულეს კომბინატთან არსებული კულტურის სახლში, ჩვენ დავიწყოთ მოღვაწეობა და შევქმენი ბავშთა ანსამბლი. პირველი ნაბიჯები დავიწყეთ და მოუყვებით ესე ნენელა, ნენელა, ნენელა და გავზარდეთ ძალიან ბევრი თაობა. იყო, ყავდა კვარტეტი იმედი, ალბათ მე შემიძლია ეს თამამად თქვა. ეს იყო ოთხი შესანიშნავი გოგონა, ალბათ ძალიან სასიამოვნო მოსასმენი, ეს თათია ალხაციშვილი, ლიკა ხარატიშვილი, შემდეგ და კიდევ დიანა აგიაშვილი, ელენე მელქაძე. აი ამ ოთხეულმა ძალიან ბევრი გააკეთეს იმისათვის, რომ მომავალთაობისთვის მიეწოდებინათ თავიანთი ლამაზი სიმღერები ჩემთან ერთად შექმნილი. ამის მერე დავიწყეთ უკვე გარკვეული სიმღერების წერა, რომელიც სხვადასხვა მომღერლებს გადავეცი, რომელმაც შეასრულეს ბავშვებისთვის იწერებოდა სიმღერები. მერე წამოვიდა თაობა უკვე სიმფონ ჯაზის სახით, სადაც დათო მაზანაშვილი, დღეს ერთ-ერთი ცნობილი მუსიკოსი, რომელმაც ჩემხელში გაიარა მანაც გარკვეული ები და დღეს უკვე ორკესტრებს უთქია სათავეში დათო და აკეთებს თავის საქმეს, ასევე მაია მაზაჩი მასთან ერთად სიმფონ ჯაზში, შემდეგ მადონას ხირტლაძე, მე აი ეს ლელა ვალიშვილი ერთ-ერთი გოგონა, რომელიც ვიოლინოზე უკრავდა, ესეც გამოგვეცალა ხელიდან, მაგრამ აი ეს ყველა თაობა იყო თაობა ის, რომელმაც ეპოქა შექმნეს გარკვეული მომავალი თაობის და მომავალი მუსიკოსები გავზარდეთ ერთად. დღეს ის ჯერ ჩემი მუსიკოსები იყვნენ, დღეს ისინი იქით მუსიკოსებს დიან. ეხლა უკვე წამოვიდა ჩემთან ახალი თაობა, ასევე მეწაგან ვახსენე ინკლუსივი ბავშვები. ერთ-ერთი თაობის წარმომადგენელი იყო ბაგრატ შარია, მე შემიძლია ვთქვა, ბიჭი, რომელიც ახლა ამჟამად იმყოფება გერმანიაში და გადის რეაბილიტაციას, მას ბევრი პრობლემა ჰქონდა. ჩვენი მაყურებელი იცნობს ამის, არაერთხელ გამოსულა ჩვენ სტუდიაში და ეს მართლა აღმაფრთოვანებელი პიროვნებაა, რომელიც მიუხედავად ამხელა ტრამვისა, ამხელა შეუძლებლობისა, ის მაინც თავისი მონდომებით და მასში უდიდესი წვლილი და უდიდესი შრომაა თქვენი დახარჯული და მე არ შემიძლია არ აღნიშნო თქვენი მეუღლის ღვაწლი ამ დარგში, იმიტომ რომ უშუალობა, ეს მათთან კომუნიკაცია და მათთან ამ სივრცეში შეყვანის მედიატორობა, ეს თქვენი მეუღლის შემოქმედება იყო აშკარად და ძალიან ეტყობოდა კიდევაც, როგორ განიცდი და ყოველ მის მდგომარეობას, ყოველ მის ფრაზას, ხმის ბგერას და ეს მართლა შესანიშნავია დამოკიცანახავია გვერდიდან. თუ შეიძლება ორიოდე სიტყვით მითხარით, აი რამ განაპირობა ამ ინკლუზიურ პიროვნებებთან, ამ პერსონებთან გადასვლა ამ სტიქიიდან, აი ამ უბრალოდ ამ სტიქიაში ამ პიროვნებების შემოყვანა, რამ განაპირობა თქვენ ამ ხელა გადაწყვეტილების მიღება? დიახ, ჩვენ ვიმყოფებოდით ურექსში და ჰქონდა კონცერტები დაგეგმილი და ურექსში არის ასეთი სასტუმრო განთიადი, დიახ, სადაც ჩვენ რო ჩავატარეთ კონცერტი კოლხიდაში, ჰქონდა ჩვენ სასტუმროში ბატონ ამირანთან და
მოვიდა წარმომადგენელი და ეუბნება ჩემს მეუღლეს, თქვენი მეუღლე სად არისო და აქ არისო, უშინო ჩვენო თქვენს კონცერტზე ვიყავითო და ჩვენ ყავსო ჩამოყვანილი ინკლუზივი ბავშვებიო, რომლებიც აქ რეაბილიტაციას გადიან ურექსიო და თუ შეიძლებაო რომ ჩვენი დახმარებითო, თქვენი კონცერტებითო ეს ბავშვები გავართოთო და რამდენიმე დღით დამატებით დაგხვდოთო. Ну, ჩვენ უარი არ გვითხვია ხა, როგორ შეიძლება ესეთ ბავშვებს უარი უთხრა და მოგვიწია ჩვენი სასტუმროდან გადმოსვლა მათ სასტუმროში და აქედან დაიწყო პირველი ნაბიჯები და ეს პირველი კონცერტი ამ ბავშვებს ჩვენ ჩაუტარეთ იმედის ქალაქში. იქ ესე ბადრი პატარკაცვილის ქალაქს ერქვა იმედის ქალაქი. იმ სცენაზე ბავშვებს მოემსახურა ის ტრანსპორტი ტრამვაის სახით რო არო დადის იქ და გადავიყვანეთ იმედის ქალაქში ეს ბავშვები და ჩვენ კიდე ჩაუტარეთ კონცერტი ამათ. და ყველა მეცით იმხელა გულთფილობა გამოიჩინეს იქაურმა მაცხოვრებლებმა, ზოგმა საჩუქარი აჩუქამ, ლამას ბავშვებს, ზოგმა იმღერა ერთად გავატარეთ ის საღამო. და აქედან დაიწყო უკვე მათთან რატომღაც პირადი თითქოს რაღაცა შიშის გზნობა მქონდა მათთან ურთიერთობის. აი მე სიმართლეს ვამბობ, მაგრამ როდესაც დავინახე იმხელა სითბო დევს მათში, რომელიც ალბათ შეიძლება ჩვეულებრივ ადამიანებში არ არის იმდენი სითბო. როგორც მათი არა უკვე განსაკუთრებული იმისა აქვს. დიახ, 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 აი რაღაც სიყვარულის დიდი გზნობა. მე იქიდან რომ ჩამოვედით ურეკიდან, ჩვენ საბჭოს მოედანზე არის ასეთი დაცებულება, სკოლის სახით არის, სადაც შემომთავაზეს ჩემ მეუღლესთან და ჩემს ოჯახთან ერთად, რომ თუ შეიძლება ესეთივე ბავშვები იყვნენ დაახლოებით, რომ მოგვიმზადოთ პროგრამა, რომელიც ამ ბავშვებისთვის საახალწლოდ იმღერებენ ეს ბავშვები საახალწლო გადაცემაში. ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ამ ბავშვებთან და გამიკვირდა, იცით, მაშინ ახლა მანქანით რომ მივდიოდი, ეს ბავშვები გამოვიდოდნენ და რაღაცით რომ პატივის ცემა გამოეხატათ, დადგებოდნენ ხან მანქანას წმინდაოდნენ, იცით, აი ეს რაღაც სასწაული რაღაცეები იყო ის და ვეუბნებოდი მანქანა გაწმენდილი არა, ჩვენ გვინდა რომ პატივი ქცეთ, მაგრამ ამ პატივის ცემა მიმხელა სიკეთე გამოიღო ჩემს მიმართ და ამ ბავშვების მიმართ ჩემგან, რომ ჩვენ მოვამზადეთ პროგრამა. დავიბარე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებაც მოისმინეს ეს კონცერტი, დავიბარე დირექცია, განათლების სამინისტრო, თუ ვინმე შეიძლება ამ სფეროს ვინც ემსახურებოდა და ჩავატარეთ კონცერტი, ბავშვებს გადაცეს საჩუქრები, ყველანაირად მიეხმარნენ და ზე დაძმანი იყო იქ ერთ-ერთი, რომელსაც ჩემმა ოჯახმა და მე მაქსიმალურად მივეხმარეთ და ზე გამოუყვეს ოთახი ამ დაძმანს, ну იქ დედა ცოტა არასასიამოვნო პიროვნება ყავდათ. გამოუყვეს ოთახი, სადაც საჭმელსაც აწვითნენ ამ ბავშვებს, იმიტომ რომ როგორც გავიგეთ ეს ბავშვებს უფრო ისეთ რთულ ადგილას ეძინათ ხოლმე. და ჩვენ ყველანაირი დახმარება ამ სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციების სახით მივეხმარეთ ყველანაირად და დღეს უკვე ჩამოყალიბებული და როდესაც ეს ბიჭი შემხვდა გარკვეული წლების შემდეგ ფეხბურთელი ჩამოყალიბებული უკვე კარსტუქსი გამოწყობილი და იმდენად სიხარული მივიღე ჩემ მეუღლესთან ერთად, ეს ჩვენი შედეგია, მე ვთხარი ბელა, რომელიც ჩვენ ესე იგი ფაქტიურად თქვენ ამ სივრცეში შეხედვამ განაპირობა თქვენი როლის დანახვა მათი განვითარების სფეროში და ამ ღვაწლმა უამრავი შედეგი გამოიღო. ძალიან დიდი. ფაქტიურად თქვენ მე მამას იმიტომ ამბობ, რომ თუნდაც ბაგრატის მაგალითით, თუნდაც სესილის მაგალითით, ესენი არიან ბავშვები, რომლებიც მართლა შეზღუდული შესაძლებლობებით იყვნენ და მათ პერსპექტივაში წარმოუდგენელი იყო ამ მიღწევების დანახვა, რაც თქვენ მიაღწიეთ. ეს იმის მეტყველია, რომ თქვენ და თქვენმა მეუღლემ მთელი თქვენი სიცოცხლის უნარიანობა ჩადევით ამ ბავშვების განვითარებაში და გადაწყვიტეთ, რომ თქვენი ცხოვრება მიუძღვნათ ამ ბავშვებს, ასეთი ბავშვების გამოყვანას იმ ჩაკეტილი სივრციდან, იმ ჩაკეტილი სამყაროდან და სხვა რაკურსის, სხვა ხედვების დანახვას მათთვის და რა თქმა უნდა საზოგადოების მხრიდანაც მათ როგორც სრულფასოვან ადამიანებად წარმოჩინებას. ეს ძალიან დიდი ღვაწლია და მე მინდა უაღრესად დიდი პატივისცემა კიდევ ერთხელ დაგიდასტუროთ ამასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. და აქედან გამომდინარე მე საზოგადოებას მინდა ვამცნო, რომ
თუ ვინმეს გსურთ რომ მართლა რაღაც სასწაულები დაინახოთ და აღმოჩენები დაინახოთ, აი ასეთი კატეგორიის ბავშვები მოგიყვანოთ და გაჩვენოთ თქვენ, რომ თქვენ დაინახოთ მათში აი ეს ნაპერწკალი, რომელიც შეგიძლიათ მე უკვე დიდ კოცონად აქციოთ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, მინდა გითხრათ. და ეხლა დღეს რა არეალში ხართ და რა დიაპაზონში ხართ თქვენი შემოქმედება? დღეს ჩვენ მივიღეთ, აი თქვენ ბრძანეთ სესილი ხუციშვილი გოგონა 4 წლის, რომელიც ალბათ ახალ წელს მოგილოცავთ, და 4 წლის, რომელსაც გარკვეული პრობლემები აქვს, მეტყველებაში არავით არის, როდესაც მოვისმინე და ბავშვ ხონდა აბსოლუტური სმენა თითქმის, ეს იშვიათობა 4 წლის ბავშვში. მოვთხარი ცერებრალური პრობლემები არის. დიახ, ცერებრალური პრობლემა აქვს, კი. და გზა დაავადებული, ხო, სიარული უჭირს. დიახ, დიახ, დიახ. შესაბამისად. და ავიყვანეთ და დავიწყეთ უკვე მასთან მუშაობა. მე წარმოვიდგენია მაგათით 4 წლის ბავშვთან საერთოდ ისედაც ჩოულებრივ ნორმაში ყოფი ბავშვისთვის რაღაცის ახსნა, რაღაცის სწავლება გარკვეულ სირთულეს წარმოადგენს და როდესაც ბავშვს რაღაც გარკვეული შეზღუდვა აქვს და ამ შეზღუდვის იმაში არის ჩაკეტილი, რთულია ის გამოიყვანო, გაუხსნა მას ეს კარიბჭე და გამოიყვანო და თავისუფლება შეათვისო. ამიტომ მართლა საოცრებაა თქვენ რაღაც საოცარი სითფოსი სიამტკბილობის მუხტით ახდენთ ამას და ეს მართლა დასაფასებელია. დიდი დიდი მადლობის ღირსია და მადლობის გარდა თქვენ აქ უამრავი დიპლომები და ვიმპელები და აი ზუსტად ამ დიპლომებზე ვისაუბრებ. თასები გაქვს წარმოდგენილი და მინდათ მოდით აი ეს რა კურსი დავანახოთ ახლა ჩვენს მაყურებელს. როგორ დაიწყო აი ამ მადლობების და დიპლომების წარმოჩენა თქვენ შემოქმედებით? აი სულ რაღაცა დაახლოებით წელწად ნახევრის წინ ჩემთან მოიყვანეს გოგონა, ეს გახლავთ ქეთევან საბაძე. აი მე ვიტყოდი ასე, რომ ეს არის გოგონა აღმოჩენა. და რატო იცით, ახლა არ შემეშლება ამდენი წლის გამოცდილ მუსიკოს მისგან ნებისმიერი ბავში დადგება მომავალში და ასახელებს საქართველოს თუ არა და როდესაც დავინახე რატომღაც მის ბებიას დაჟე არეჯერა, რომ მისი შვილი შვილისგან შეიძლებოდა გამოძერწილიყო ისეთი გოგონა, როგორც დღეს აქტიური, ძალიან ცნობადი სახეა უკვე ქეთევანი, რომელსაც ქონდა კონცერტები თითქმის მთელ საქართველოში. ჯერ ჩვენ აქედან დავიწყეთ, აი დავიწყეთ აღმოსავლეთ საქართველოდან და ჩავედით დასავლეთ საქართველომდე. პირველი დიდი კონცერტი ქეთევანს ქონდა ერევანში, სადაც ვიყავი ჩასულები, ეჩმიაძინში და ასევე სუნდუკიანის თეატრში მოუწია გამოსვლა. ამის მერე ჩვენ რო დაუბრუნდით იქიდან და ერევნის ტელევიზიამ გადაიღო ეს ყოველივე მასალა და გააშუქა და ქონდა აგვისტოს თვეში უკვე Gold Star, ეს იყო აი ეს დიპლომი გახლავ ზუსტად Gold Star-ის, სადაც ქეთი მაიღო Grand Prix. ეს იყო ძალიან დიდი და ძალიან საქართველოში ხდება თუ? დიახ, დიახ, საქართველოში ხდება. და ამის მერე ჩვენ მოგვიწია უკვე გამგზავრება ვილნიუსში. ეს იყო აგერ სილვესტარი მიიღო კეთიმ თვითონ ერთ-ერთი უდიდესი ჯილდო, სადაც ძალიან ბევრი ბავშვი იღებდა მონაწილეობას და სხვათა შორის ისე ვიკითხე იქ, რომ აი ეს დანადგარი, რომელიც გასმეთქი ხა, დაახლოებით რა თანხისაა? და მე მთხესო 100,000-ზე მეტისო. Ну, ეს ჩვენ ვერ წარმოვიგნეთ, რომ შეიძლება და 12 წლის ბავშვს ემღერა ისეთ აპარატურასთან, რომელიც აი არნახული იყო მისთვის და ამან კიდევ გაუხსნა უფრო მეტი სტიმული და თურმე და მე მეუნებოდა, მგონი ჰოლივუდის ვარსკვლავი ვარ, უკვე ვარ და კი მე უთხარი, შენ მიაღწევ ამ შვილს. ამის მერე ჩვენ მოგვიწია ყოფნა უკვე უნგრეთში, ბუდაპეშტში და აი ქეთის გამარჯვება, აგერ ბუდაპეშტში აიღო ქეთი მეორე ადგილი. აი ეს დიახ, ეს არის სუფთა სვაროვსკი. ვეი, ცნობა სვაროვსკის პრიზი და გადასცეს ქეთის. ასევე მერე ვიყავით ბერლინში, გერმანიაში. ეს არის სულ რამდენიმე თვის მონაგარი. აი ეს ბერლინის ბერლინ პერლე, ერთ-ერთი უძლიერესი და უდიდესი ფესტივალი. თვითონ აი აგერ
ელიმ პელე, რომლისაც ალბათ ამ ფესტივალზე მოხდი ჯერ მოხვედრა არის რთული და მე რე გამარჯვება კიდე რომ მოხდე ფინალისტებში ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. და ამ ყოველი გამარჯვებების შემდეგ ჩვენ მოგვიწია უნგრეთში ყოფნა. წეგანაც თქვი და იქ უკვე ქეთიმ ძალიან ბევრი აჩვენა და უნგრეთის მერე ჩვენ სულ ახლახანს დავბრუნდით რიგიდან. უკვე სადაც ქეთი დღეს მე რიგის წარმომადგენელმა იმდენად კარგად შეაფასეს ქეთი იქ მიდიოდა სამი ტური ბავშვების და ქეთი ორ ტურში გამოდიოდა ეს იყო სიმღერა ჰიტი ერთი მსოფლიო ჰიტი და მეორე საავტორო სიმღერა რომელიც შეასრულა ქეთიმ ჩემი ახალი სიმღერა და ერთ სიმღერაში ეს და მეორეშიაც მიიღო ოქროს სამკერდე ნიშანი ქეთი ეს იშვიათობა იყო ორი медаლი ერთმა ბავშმა სადაც იღებდა მონაწილეობა 350 სოლისტი ეს შეუძლებელია 350 ბავშვი აიღო ამხელა პრიზი ამხელა გამარჯვება ამხელა სიხარული მოუტანო საქართველოს რომელიც პირდაპირ ეთერით გადმოიცემოდა საქართველოსში ეს თვითონ და ალბათ ჩვენმა მაყურებელმა ყველა მოყურა და ყველა გვირეკავდნენ გვილოცავდნენ და ჩვენს გახარებულები მოდიოდით აი ესე ვიტყვი ჩვენს ტელევიზიაში რომ რაც შეიძლება გახარებული მოსულიყავი აქ და ხალხისთვის მე მწნობიერებდა თქვენთვის რომ ჩვენ კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგით მომავლისკენ და აი ეს იყო ჩვენი მონაგარი ცოტა ხანში ალბათ ჩვენ გავემგზავრებით კიდევ მოწვევები გვაქვს სხვა რა მიგულოს მე მართლა ვერ ფარავ ახთოვანებას თქვენი შემოქმედების და თქვენი პიროვნების მიმართ და საერთოდ ჩემი რენომეც და ჩემი საერთო ცხოვრებისეული კრედოც ყველა თქვენნაირ ადამიანებთან ერთად და ამას ჩვენი აკადემია წარმოაჩენს სისტემატიურად არის ის რომ ყოველი ჩვენი შემოქმედება, ყოველი ჩვენი მეცადინეობა თუ უნარჩვევების დახარჯვა უნდა ემსახურებოდეს ესტაფეტირებას, ანუ გაგრძელებადობას. იმ შემოქმედების, რაც ჩვენამდე მოვიდა ჩვენი წინაპართაგან და ის ენერგია, ის გონიერება, ის ცოდნა და ის მოცემულობა თუნდაც კულტურული რაც სიმღერაშია, ცეკვაშია, ლიტერატურაშია თუ სხვაში ეს ყველაფერი არ უნდა გაჩერდეს და უნდა გაგრძელდეს და როგორ უნდა გაგრძელდეს თუ არ აღიზარდა თაობა შემდგომი რომელმაც ეს ყველაფერი უნდა შეიყვაროს მე რე შემდგომ დაიხვეწოს ამაში და მე რე განავითაროს და აი ზუსტად ეს არის თქვენი აკადემიურობის ხარისხი და თქვენი ის სტატუს კვო რომლითაც თქვენ აკადემიკოსობა მოგენიჭათ რამე თუ თქვენ აი ამ დინამიკას მუხჩაუხრელად უდგახართ ფერხულში და იმ შემოქმედებას ახორციელებთ რასაც ქვია მომავალი თაობის აღზრდა და განვითარება და კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა ამაში მოგახსენოთ და ეს რა თქმა უნდა უმთავრესად კულტურის და განათლების სტრუქტურების მხარდაჭერით უნდა იყოს ახსავსე და მე მოუწოდებ სახელმწიფო სტრუქტურებს რომ ამაზე ძალიან დიდი ყურადღება და გაამახვილონ გულისყური რამე თუ აბა რას უნდა მოემსახუროს მაშინ ის მიმართულება რომელიც თუ არ განავითარებს იმას რაც ახლა ვილაპარაკეთ ხო მომავალი თაობის ჩამოყალიბებას თუ თქვენ გაქვთ კიდევ ამ თემებზე რამე სასაუბრო ძალიან სასიამოვნო იქნება მაგრამ აუცილებლად მინდა თქვენ ასევე მითხრათ იმის შესახებ თუ რა პირადად თქვენ საერთაშორისო კონკურსების ჟიურირებას აწარმოებით და მე როგორ გახდით როგორც ლიტვაში, ლატვიაში, გერმანიაში, აგერ რიგაშიც, ახლა უნგრეთში ყველგან ჟიურის თავმჯდომარე გახდით თვითონ ამ ფესტივალების. განაპირობა ანუ საკონკურსო ჟიურის თავმჯდომარე. საკონკურსო ჟიურის, აი ჩვენ გვექნება კადრები, რომელსაც გავაშერებთ და გავაშუქებთ, სადაც თვითონ აჩვენებენ თუ როგორი ჟიურის თავმჯდომარე ვარ თუ
ვინ ვარ საერთოდ. ხო და კიდევ ერთხელ მინდა ამას აღნიშნო, რომ შეუსაბამობის შემთხვევაში გამორიცხულია საერთაშორისო კონკურსზე ჟიურის წევრობაც და მით უფროს თავმჯდომარეობა. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს თქვენს ჯერტი პროფესიონალიზმს და მეორე მიუკერძოებლობასაც და იმ დახვეწილობას, რასაც ითხოვს ეს სტატუს კვო. სხვადასხვაშორის ერთი აი ჩემს ქეთის, რომელმაც ამდენი პრიზი მოიპოვა, ერთ დღეს მეუბნება, ჯანო მასწავლებელო, დიახ მე ვთხარი გისმენდა. იცით, ვაი კონკურსზე რო გამოვდივარო, დედას ფიცავარო, არავისი არ მეშინიაო. მაგრამ თქვენი მეშინიაო, რატომ ვთხარი, რომ თანაშინებ? აღარ ვაშინებ, მაგრამ იმიტომ რომ ობიექტური ხართო ყოველთვისო და აფასებთო, ბავშვებიც მასე არიანო და აი მე მითხრა რატო გაცხადებენო პირველსო ასე შეკითხვა. მე ვთქარი ალბათ ეგრევ ჭირდები მეთქი რომ მაცხადებენ და არაო. ჩვენო ვიკითხეთო ბავშვებმაო და იმიტომ რომ ისო მისი ქულების მიხედვით ხდებაო განსჯავო ამ ბავშვებისო რომ მივანიჭოთ თუ არა სათანადო ადგილებიო და მე ვთქარი დიდი მადლობა თუ ესე კარგად მაფასებდა თუ ის. სხვანაირად ბავშვებს გვერდით ვერ დაუდგები. ის ბავშვია და მაუნა იგრძნოს ის ბავშვი რა მნიშვნელობა აქვს ჩემი იქნება თქვენ თუ სხვისი ის ყველა ბავშვია. რასაც დაიმსახურებს ის უნდა მიანიჭო მას. თან მე კარგია უცხოეთ ის რომ ჩვენ ქართველებს არ ვაფასებთ. უფლება არ მაქვს მე როგორ წარმომადგენელი. თქვენ არ მონაწილეობთ მათ შეფასებაში ხო? პირადად გასაგებია ეს. უკვე ეს კიდევ ყველა ქვეყანას ვაფასებ აბსოლუტურად გარდა საქართველოსი და მე აი უნგრეთში მოხდა ასეთი რომ როდესაც შეჯამება მიდიოდა მითხეს თქვენო რას დაუწერდი თქვენს მოსავლს? მე ვთქვი მე ვერაფერს ვერ დაუწერდი. არც მომისმენია იმდენად დაძაბული ვიჯექი მეთქი, რომ თქვენ ესიამოვნებინე, ჩვენ გვასიამოვნაო და ჩვენ დაუწერათ უმაღლესი ქულებიო და თქვენო მაინც უნდათ რომ მე მეთქვა ის, რომ აი მართლად რაკი თქვენ დაუწერეთ, მე მივესალმები თქვენს შეფასებას და გადაწყვეტილებას და დიდი მადლობა ქეთი ამისათვის მე ვთქვი. ბატონ ნიკოლოზ, ეხლა მე აუცილებლად უნდა შეგითანხმოთ კი დეც რომ ჩვენი კოლხეთის საერთაშორისო აკადემია შექმნილია იმისთვის რომ აი ესეთი შემოქმედი ადამიანების აზრო ნაზრები და შემდგომ ის რაღაც პერსპექტიული გეგმების წინაპირობის ჩამოყალიბების რაღაც ალგორითმები გამოვლინდეს ჯერ აკადემიის პლატფორმაზე და მერე შესაბამისად აკადემიის სახელით საერთაშორისო პლატფორმაზე ეს ქვეყნის მასშტაბით იქნება თუ მის გარეთ. და აქედან გამომდინარე მინდა მოგიწოდოთ რომ თქვენ გარკვეული თქვენი მონახაზი თქვენი გეგმების რაღაც კოორდინაცია წარმოაჩინოთ აკადემიის ხდომაზე და შესაბამისად თუ რაიმე ადრესატის მიმართებაში გსურთ რომ რაღაც ხმა შეძახილი უფრო გაძლიერდეს და გახმოვანდეს აკადემიის რუპორი გამოვიყენოთ მით უფრო ჩვენი ტელევიზიის საშუალებით. კი ბატონო. აი სხვადასხვა აი მაგაზეც მინდა თქმა რომ თელმა ქვეყნებმა იქ წარმოიდგინეთ 22 ქვეყანა იყო ბოლოს ჩამოსული რიგაში და ყველა მთხოვესო ამხელა პიროვნება ბრძანდებით. ამდენ დადებით საქმეს აკეთებს. ხო შეიძლება თქვენთან ასეთივე დიდი კონკურსი გავაკეთოთ საქართველოში, სადაც ნებისმიერი ქვეყანა მზად არის იმისათვის, რომ თქვენს კონკურსში მიიღოს მონაწილეობა. და ჩამოვიდნენ. Ну, ამას ახლა გარკვეული დაფინანსება უნდა და გარკვეული. გასაგებია, მაგრამ აი აუხსნათ საზოგადოებას და მით უმეტეს მესვეურებს, ვინც ამ სისტემაში მოღვაწეობენ, რას იძლევა ასეთი კონკურსები? ძალიან ბევრს. პირველ რიგში ბავშვების განვითარებას, ერთმანეთთან მეგობრობას, ურთიერთობას, სტიმულირებას, სტიმულირება, დიახ, აი ეს ყველაფერი ერთად შეჯამებული ძალიან ბევრი. სახელმწიფოს სახელის გახვედ მოხვედრა, სახელის გათქმას. პირველ რიგში სახელმწიფოს სახელი, აი როგორც მე ვიტყვი, რომ რიგის კონკურსი, თუნდაც გერმანიის ევროვიზიაზე მეტი თუ არა, ნაკლები არისო. აი იმ დონის იყო, ну, ესე იგი, თუნდაც ევროვიზიაზე იყო 16 ქვეყანა სულ. რიგაში იყო 22. და პლუს ამას ისეთი კონკურსი იყო, რომ ბევრმა დაიტრაბახოს ეს.
ასე ვიყო გერმანიაში, რომ მივდიოდით გზაში სულ ეუნებოდი ქეთის ქეთი. აბაში. მე რამდენს მახსოვს პირდაპირ ეთერში მიმდინარე. დიახ, დიახ, პირდაპირ ეთერში კი ყველაფერი აბსოლუტურად ჩვეულებრივია. და შემდგომ მე გადააქვთ ეს სხვადასხვა ქვეყნებში. დიახ, დიახ, სხვადასხვა ქვეყნებში. ყველა ქვეყანაში მიდის პირდაპირ ეთერი და მე მეაქვს ისევ და შევენ დამატებით უკვე ტელევიზიებში და ჩვენც გახარებულები ვიყავით, რომ ყველა გვილოცავ და საქართველოსი აი თქვენნაირი საზოგადოება თუ არის შეკრული და რაღაც გარკვეული ასოციაცია ან რაღაც კავშირი თუ არსებობს. არ არის ჯერ. ესეთი, რა ვიცი, ჯერ ვერ ნახე. ერთადერთი ევროვიზია თუ მუშაობს პირველი არხის ის მეტი არა. აი ჩვენ შეგვიძლია იგივე მიმოქმედოთ, გავაკეთოთ. სხვაზე მეტი ძალით. აი რა მე შემიძლია ეს თამამად თქვა. და ეს მეტყველებს ზუსტად იმას, რომ 45 წელი აი ესეთ მოხმოხრელად და მართლა დაუღლებად ემსახურებით ამ საქმეს, ეს მართლა თქვენი ენერგეტიკაა, ეს თქვენი მოწოდებაა ცხოვრებისეული, რასაც რისთვისაც გაჩნდით ალბათ და რაც დაგან კისრა თუ ღმერთმა და შევქმნელმა ამ ცხოვრებაში მოვლენების თვალსაზრისით. დაჟე გეგმაში მაქვს ესეთი რამ, რომ აი, როდესაც თუ ეს ყველაფერი მოგვარდა ამ ფესტივალის საკითხი, იქ ხო ბავშვები ჩამოდიან, მღერიან ფონოგრამასთან ერთად, ოღონ ცოცხალი შესრულებით, არავითარი ორკესტრია მხოლოდ ჩაწერილი. მე შემიძლია ისის თავმა თქვა, რომ მე მყავს ოჯახი. აი, ოჯახი მუშაობს ამ ჩვენს ინკლუზიურ ბავშვებთანაც და ისე ჩვეულებრივ ბავშვებთან. ჩემი უფროსი ბიჭი გახლავთ, ჯონი თიტირაშვილი, არანჟირების ავტორი. ყველა იმ საორკესტრო სიმღერების, რომელსაც ჩემი ბავშვები მღერიან, ასევე უკრავს რაჭველთან ორკესტრში. პარალელურად უკრავს იმასთან თიკა ბალანჩინთან. რა ინსტრუმენტზე? ბატონო, ტრომბონი და სინთეზატორი ძირითადში. და უმცროსი ბიჭი გახლავთ, იმის სამედიცინო სპორტული ცეკვების კომიტეტის თავმჯდომარე, რომელსაც შეიძლება ვთქვა, რომ საქართველოსი რაც სამაჯლისო ცეკვებს ეხება, მიყავს პარადი და თვითონ აწყობს ამ ხელა კონკურსებს, აკეთებს. და ესენი ყველანაირად მხარში მიდგანან იმისათვის, რომ მეუღლეზე უკვე საუბარიც აღარ არის, მეუღლე შეიმარჯვენა ხელია, რომელიც დაწყებული გაკვეთილებიდან, როცა კი სადმე მე მიემგზავრები ან ჩვენ სულ ერთად და მიემგზავრებით უმეტესად, ხო? საერთოდ არის რომ აი გამზადებული პროდუქცია, ჩვენ ქონდა ერთი ესეთი შემთხვევა, ჩვენ არტექსში ვიყავით. არტექსში ერთადერთი ადრესი მქონდა საუბარი, იყო მზიური ანსამბლი, ნობილი და მეორე იმედი. მეტი არტექსში ფიზიკურად არ ყოფილა არც ერთი ანსამბლი, მხოლოდ ანსამბლი საქართველოდან. თუ საერთოდ ანსამბლზე საუბრობ? ანსამბლზე, ანსამბლი არ ყოფილა. ორი ანსამბლი მხოლოდ დანარჩენი ყველა რეგიონიდან თუ ქალაქებიდან თითო-თითო ბავშვს იყვანენ და მე ნაკრებს აკეთებენ, მაგრამ ჩვენ როგორც 20 წლის იუბილე ანსამბლის თავრობამ გადმოგცა ეს საგზურები ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში და ეს კონცერტი ჩვენ გავუკეთეთ საპატრიარქოს ეგიდით, გავაკეთეთ ეს ძალიან დიდი კონცერტი, სადაც მთელი მთავრობა ესწრებოდა, მე-11 კლასელების ბოლოზარი ასე ერქვა ამ კონცერტს. და როდესაც დამთავრდა კონცერტი, აღფრთოვანება ვერ დამალეს და თქვენს რო ჩამოვიდა საგზურები არტეკიდან, სადაც მიწვეული ბრძანდებით ამ ერთვიან გასტროლზე 20 მოსავლე და ორი ხემძღვანელი და მე და ჩემი მეუღლე ვიყავით, გავემგზავრეთ ჩემს ბავშვებთან ერთად და ძალიან ბევრი ვნახეთ. აი მე ისიც დაჟე იმ ხელა კარგი გაკეთდა იმ პერიოდში აშენდა არტექსში 18 მილიონი დაშდა, როგორც აგვიხსნეს ჩვენ არტექის სკოლა იქ და ამ სკოლაში ორი კვირა ისწავლეს ჩვენმა მოსწავლეებმა, ჩაყვანილმა სტუმრებმა. სტუმრები ვიყავით. ეს რომელ წლებში ხდება? ეს იყო 2004 წელი ახლობებით და ძალიან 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 ლამაზი იყო და ძალიან კარგი. აი იმდენი კარგი ვნახეთ. მე ჩამოვედით, მე არტეკის იუბილე უნდა ყოფილიყო და უკვე ჩვენ აღარ მოგვიწია წასვლა იქით 80 წლის იუბილეზე. და ესე ვიყავით კმაყოფილები ყველანაირად არტეკით. და ასე კიდე, რა ვიცი, ძალიან ბევრი ქვეყანა გვაქვს მოვლილი. ძალიან ბევრი. აი თუ სოფლიოს ნებისმიერ წერტილს დავადოთ თხელი, სადაც ჩემი ბავშვები არ ყოფილან და თავიანთი სიტყვა არ უთქვიათ, რომ
ჩვენ საქართველოდან ვართ და მე მყავდა გოგონა მარიამ კაპანაძე, აი, როდესაც ესპანეთში გადიოდა პრიზის მისაღებად და მედროშეები იდგნენ გარშემო. ყველა ქვეყნის დროშა იყო ის, რომელი ქვეყნებიც იღებდა მონაწილეობას. და ცოტა ისეთი გოგო იყო ამაყი ძალიან. გავარ და მედროშეს წაართვა დროშას. თვითონ კი? ქართული. და ქართული და წავიდა ამ დროში თუნა ვიყევო. მე ვახო და კი დაუძახე რომ მეთქი რასაკეთებ. მე ვიცი რასაც ვაკეთებო და გავიდა, ნუ ქონდა ის. მერე რო არ ვახსენო ნინინემსაცი არ შემიძლია გოგონა, ნო გოგონა უნიჭიერესი გოგონა. აი თამამა შემიძლია ეს ქეთი ანდრიაშვილი. შემდეგ ბევრი იყვნენ. ძალიან ძალიან ბევრი რომლებსაც მუსიკას გაყვნენ. ზოგი გათხოვდა, ზოგს მეუღლემ შეიძლება უარი უთხრა სიმღერაზე, ზოგს პირიქით ხელი შეუწყეს და ისევ ამ შემოქმედებით მოღვაწეობას ეწევიან მეტნაკლებად. და ზერთეთ მომოსავლენ პატარა ჯგუფიც გააკეთა და ისე გამეხარდა. მერე რაღაცეები შეგვეკითხა და მზათვარ მეუთხარი. მოკლედ მთელი ეს თქვენი ცხოვრებისეული გზაკვალი, რომელმაც განაპირობა იმ ადამიანების, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ და ვინც თქვენ ვერ ჩამოთვალეთ, ცხოვრებაში რაღაცა პატარა იმპულსების, ნაპერწკლების წარმოქმნა, მათ ცხოვრებაში გარკვეული ნახტომი განაპირობა მერე შემდგომ და ეს ყველა შემთხვევაში გამოჩნდა, ეს პირად ცხოვრება იქნებოდა თუ საქმის გაგრძელება მიმდინარე განხრით თუ სხვა განხრით. და ეს ისევ და ისევ თქვენ შემოქმედებას აფასებს, თქვენ შემოქმედებას ამდიდრებს და კიდევ დაფასებას და პატივისცემას იმსახურებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ეთერში ჩვენს მაყურებლის წინაშე მოგვეცით საშუალება ასეთი თქვენი ცხოვრებისეული გზაკვალის და შემოქმედების წარმოჩინების და ჩვენი გადაცემის შემდეგ პატარა სიუჟეტს გავუშვებთ, რომელშიც პატარა ქეთის სიმღერები იქნება. სად აი რო იყავით ხო? რიგაში რო იყავით? როგორც რიგაში, ასევე გერმანიაში, ესე კრებული, კრებული ვიდგავით იქნება. და ჩვენი მაყურებელი ისიამოვნებს ამ ნამდვილად აღმოჩენის საესტრადო ცხოვრებაში აღმოჩენის ხილვით, რომელიც ქეთიმ თავისი შემოქმედებით წარმოაჩინა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ნიკოლოზ. მადლობა თქვენ, ბატონ მიხეილ. მე მინდა გისურვოთ მუდმივი წარმატება, მე მინდა შობა ახალი წელი მოგილოცოთ დამდეგი და თქვენ და თქვენ ოჯახს, თქვენ შემოქმედებით კოლექტივს ყველა ის ღირსების და ის ღირსეულობის, რაც გეკუთვნით, დაფასება ქონოდეთ და მიღწევები და წარმატებები ქონოდეთ ამ წლიდან და მომავალ წლების განმავლობაში. საზოგადოებას კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ და მე ყურადღების გამოჩენისა და გამოვლენებისათვის, იმ სიამოვნებისთვის, რომლითაც ჩვენ გვეძლევა შემდგომი თქვენთან შეხვედრის სტიმული და ენერგეტიკა და კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი და ჩვენ ქვეყანას კეთილდღეობა და ბედნიერება ვუსურვო. რა თქმა უნდა, გამთლიანების და გამტკიცების წინაპირობით. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ეთერში იყო საზოგადოებრივი ანალიტიკური გადაცემა ერთობიდან ერთსულოვნებამდე. მე მისი წამყვანი მიხეილ ანდღულაძე გახდით. მე გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, ბედნიერების, ლხინის, წინსვლის და გამარჯვების წელი ყოფილიყოს. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.
Ketevan Sabadze, Georgia. Her hobbies are painting, making jewelry, and singing. She is the winner of many international song contests. Thank you.
Добрый день, уважаемые господа. Добрый день, уважаемый Николос. В декабре месяце в сердце Латвии, в красивом городе Риге, состоялся большой фестиваль для вокалистов и конкурс вокалистов под названием «Рига Симфони». Фестиваль собрал 22 международные страны и более 400 участников. Членом жюри от Грузии был Николос Тетерашвили, уважаемый композитор, музыкант и общественный деятель. Николос Тетерашвили приехал вместе со своей воспитанницей Кетиван Сабадзе. Кетиван показала очень высокий уровень профессионального вокального пения и также актерского мастерства. Она была удостоена пройти в номинанты на гран-при всего фестиваля. Мы с радостью будем ее видеть на следующих фестивалях, потому что это исполнительница очень высокого класса и с большим будущим. Она очень хороший музыкант, она очень хороший актер, и я думаю, что многие произведения в ее исполнении приобретут совершенно новую окраску и получат новое дыхание. Будем рады видеть всех остальных представителей Грузии на нашем прекрасном фестивале в следующем декабре. Всего доброго! До встречи в Риге! Кетиван Сабадзе from Georgia receives the Gold Symphony. Дарья Михайлова from Latvia receives the Bronze Symphony.